ორმოცდაცხრაღია ნი ყოვა ცხინვალის იზოლატორში და თავისუფლება ვაჟა ექიმს. ვაჟა გაფრინდაშვილის ისტორია 2019 წლის Forbes Georgia-ს შემაჯამებელი ნომრის მთავარი თემა არის. მართალია მისთვის დასრულებული ამბავია უკვე ეს მართულ ხლართები, გიშოსები და ხელბორკილები, თუმცა ფაქტია რომ ოკუპაცია საქართველოს უმთავრესი პრობლემა არის და დამაბრკოლებელი ფაქტორი არის. გარდა ამისა Forbes Georgia-ს იანვრის ნომერში კიდევ ბევრ გარემოებებზე საუბრობთ, რაც ქვეყნის პოლიტიკურ და ეკონომიკურ განვითარებას აფერხებს და ტრადიციულად მათზე ვსაუბრობთ ჩვენ რესპონდენტებთან, ავტორებთან და ბიზნეს ლიდერებთან ერთად. მაშა ასე მე მარიამ ადამია ვარ და წარმოგიდგინეთ Forbes Georgia-ს იანვრის ნომერს. PISA-ს 2018 წლის რეიტინგების შედეგები საქართველოს პოზიციების გაუარესებას ადასტურებს. ქართველ მოსწავლეებს აკითხულიდან აზრის გამოტანა უჭირთ და განათლების სისტემის შედეგებით რეგიონალურ ტრილშიც ბოლო ადგილზე ვართ. ვინ რამდენით გვისწრებს ან რა მიზეზით და რომელი ქვეყანაა ლიდერი PISA-ს ავტორიტეტულ რეიტინგში ჩასვლილად Forbes Georgia-ს ლიდერბორდებში წაიკითხავთ. ესო ნამჩავაძე მიმოიხილავს აჯამებს და რეიტინგების სახით სრულად მსოფლიოს ექსპორტიორი და იმპორტიორი ქვეყნების ტოპ 10-ს წარმოგვიდგენს. რაც შეეხება საქართველოს რეიტინგებში, როგორ შეიცვალა 2019 წელს საქართველოს პოზიცია ეკონომიკური განვითარების ყველაზე მნიშვნელოვან 10 საერთაშორისო რეიტინგში და რომელია ქვეყანაში მოქმედი უმსხვილესი ნავთობ კომპანიები. ცხადია ცალკე სვეტი და ავტორი დაეთმო ჯანდაცვის სისტემას ქვეყანაში. რატომ არის ჯანდაცვის არსებული მოდელი გაიგივებული სიზიფეს შრომასთან, რას წარმოადგენს საყოველთაო ჯანდაცვის სისტემა საქართველოში და აქვს თუ არა მას პერსპექტივა? თემაზე ანალიტიკითა და საავტორო სვეტით ალექსანდრე რაქუიაშვილია წარმოდგენილი. რას გულისხმობს საქართველოსთვის განვითარების ახალი პროექტი, რომელიც ევროკავშირმა საქართველოში დაიწყო და რაში იხარჯება? მილიონ ნახევარი. დავით ნარმანიას გეგმები სემეკის ახალი თავმჯდომარის პოსტზე. სადაზღვევო ბაზრისა და ინდუსტრიის მემატიანეცა და ფლაგმანიც, როგორ აფასებს ალდაგი დამოუკიდებელი საქართველოს სადაზღვევო ბაზრის განვითარების 30 წელს და რა ინოვაციებით ხდება გამოწვევებით სავსე 20-ოც. წარმატებული ქალბატონები, აღიარებული მენეჯერები და უბრალოდ საქმიანი ადამიანები, რომლებიც უკვე საზოგადოებას უზიარებენ საკუთარ გამოცდილებას. TBC-ს ადამიანური კაპიტალის HR მიმართულების ხელმძღვანელი გვანცა მურგულიანი და მისი რეკომენდაციები ბიზნესის მართვასთან დაკავშირებულ გამოწვევებზე. არ გამოტოვოთ Forbes-ის ინგლისურენოვანი ყდის გმირი გიორგი ალადაშვილის ღვინის გზა და მისი ისტორია ქართულ გამოცემაში. შემაჯამებელი ისტორია, რომელიც უამრავი ახალი წარმატების საწინდარია ახალგაზრდა მეწარმეებისთვის. როგორია ფინანსური სექტორის მოწყალობა საგარეო რისკების მიმართ და რა ადგილი უჭირავს საქართველოს ახალი აბრეჩუმის სავაჭრო გზაზე? ამ ნომერში ჩვენ ვაჯამებთ 2019 წელს და ვსაუბრობთ 2020 წლის გამოწვევებზე. ასევე სრულად გამოიქონა ქართული რეიტინგები და მათი წარმოდგენა Forbes-ის მიერ დათვლილი შემოსავლებით. ასევე გიყვებით წარმატებული და დამწყები ბიზნეს ლიდერების ისტორიებს და აქვე ანონსად ჩემგან ვიდრე თვის ბოლოს Forbes-ის გამომირებაზე იმას პინძლებს, გეტყვით რომ ძალიან მალე და ეს ამბავი არ გასცდება 20-ოც. Forbes-ის წარმოგვიდგენს ყველაზე მდიდარი ქართველების რეიტინგს, რომელიც კონკრეტულ მეთოდოლოგიაზე და აუდიტის პრინციპებზე იქნება დაფუძნებული. ასე რომ არც 20-ში მოგაწყენთ და ვიდრე Forbes-ის გამომირებაზე გიხილავთ უყოლას, მანამდე იკითხეთ Forbes-ის თქვენი გამდიდრების გამოცდილი გამკვლევი.